ძალები რუსეთი ცხინვალის რეგიონსა და აფხაზეთში ქართული მხრიდან პროვოკაციებს არ გამორიცხავს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გრიგორი კარასინი ამ განცხადებას იტარ-ტასთან ინტერვიუში აკეთებს. კარასინის თქმით, თბილისის საზღვრისპირა რაიონებში რეზერვისტთა ფართომასშტაბიან მომზადებასა და შეიარაღებას ახორციელებს. იყენებს ინფორმაციული დივერსიის მეთოდებს. სამხრეთ ოსეთის სასაზღვრო რაიონებში ვრცელდება ხმების შემოდგომაზე მოსალოდნელი ომის შესახებ, რაც ძაბავს ვითარებას. ამიტომ სიმშვიდის საფუძველი არ გვაქვს, ამბობს მინისტრის მოადგილე. აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის უსაფრთხოებას ყველანაირი აგრესიისგან საიმედოდ იცავენ ჩვენი სამხედროები და მესაზღვრეები, ამბობს კარასინი.